ჩვენთან ასმერთ. გილოსავთ ჩვენთან მოგებას ეს არის დღესასწაული საუბრობ მოგესალმებით ცხინვალე უდიდესი და თქვენ იცით მისი შინაარსი, როდესაც ქრისტიანობა იქნა შეწყნარებული კონსტანტინე დიდის მიერ და შემდეგ გამოცხადდა სახელმწიფო რელიგიად, მან თავის დედას ელენეს მოსიკულტასოს დაავალა, რომ ჯვარი მოეძიათ იერუსალიმში და დედოფალმა ელენემ ჩავიდა და მოიწია ჯვარი გოლგოთა იქ, რომელებს ჯერ იუდეველები ჯერ რაღაც იქ ნაგავს ყვიდნენ ძალიან. მერე რომელებმა კერპი არ აშენეს რაღაც ვენერას კერპი. წაებეცათ ის ადგილი ეშმაკსეს და შემდეგ აიგრა ის კერპი და ანგლიეს და ელენე დედოფალმა დაავალა, რომ ის ადგილი გაეწმინდათ და ოქრო გადაყარა უამრავი ძალიან საფრთხე გაეკეთებია იმ ადგილზე და სწრაფად იქნა გაწმენდილი, მოიძიეს სამი ჯვარი მოგესალმებათ და რომელი იყო მასხური ჯვარი რომ გაიგოთ, მიცვალებული მოიყვანეს და მოიტანეს და საცდაოდ დაასვენეს თვითონ ჯვარზე და მასხური ჯვარზე გაცოცხლა ეს მიცვალებული და ამას ხედავდა ათასობით ადამიანი იქ და ხალხმა მოითხოვა სხვა ხალხმა, რომ ჯვარი აღემართათ და მაშინ იერუსალიმის პატრიარქმა და ელენე დედოფალმა აღმართეს და მთელ ხალხს აანახეს და აი ამას ქვია დღესასწაულს ჯვართან მართება მოგესალმებათ. ჯვარი არის ძლევის სიმბოლო, ჯვარი არის ძალა ღვთისა, როგორც ამბობს თავად პავლე მოციქული, როგორც ამბობს ფალი, რომ მისი მეგობრით მოსulis წინ გამოჩნდება ჯერ ჯვარის ეცაში. ჯვარი არის ქრისტეს გმირობის და მისი თავგანწირვის და მისი მსხვერპლშეწირვის და ჩვენი გამოხსნის იარაღი. ამიტომ არის ის ძალა ღვთის და ამიტომ აი გილოცავ და ჯვრის ძალამ დალოცოს სრულიად საქართველოს. თქვენი წმინდანი ნუ ჯვრით შემობძანდა და ჯვრით გააქრისტიანა საქართველოს მეფე და დედოფალი და მთელი ქართველი ერი და სახელმწიფო რელიგიად გამოსვლა ქრისტიანობა. დავით აღმაშენებელი ამბობს მის ამდერში მოგესალმებათ, რომ ადამიანმა რომელმაც უდიდესი ღვაწლი დადო ქართველ ხალხს და თუკი ჩვენ დღეს არსებობთ ეს უდიდესი დამსახურება ამავე დროს დავით აღმაშენებლის და არა მარტო ჩვენ თქვენ იცით ახლა ევროპელებიც კი ამბობენ, რომ არა დიდგორის ბრძოლა და რომ არა დავით აღმაშენებელი ჩვენთან სულ მეჩეთები იქნებოდა ესე ამბობენ. ამას აფასებს მსოფლიო რა თქმა უნდა დავითის უდიდეს ღვაწლს და გმირობას და დავით აღმაშენებელი ამბობს, რომ თავის ამდერში რომ ყოველივე რაც კი გავაკეთებე ჯვრის ძალით გავაკეთე, პატიოსანი და ცხოვრების ჯვრის ძალით გავაკეთე და მასვე ვაბარებო ჩემ სახელმწიფოსო და ჩემ ქვეყანასო. შეგეციოთ ჯვრის მადლი, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ მოგცეთ მადლი წყალობა დღეს ივანე ოქროპირის გარდაცვალების დღეა ასევე და ისიც თქვენ კომანში გარდაიცვალა და საოცარი დამთხევა რა თქმა უნდა ეს არ არის შემთხვევითი, რომ დღეს მოხდა დაცემა იცით თქვენ აფხაზეთის ეს უდიდესი ტრაგედია ქართველი ხალხის და ამიტომ ღმერთმა პირველ რიგში მოიხსენიოს იქ შეწირული ქართველი გმირები და ღმერთმა გაამთლიანოს სრულიად საქართველოს. როგორც მართლმადიდებლები ყველა ის როგორც ქართველები, ისე აფხაზები, ისე რუსები, ისე ვინც კი იქ მართლმადიდებელი ასე იგი მოწყდა მომში ყველა მოიხსენიოს უფალმა და ჩვენი ქართველები ეს გმირები არიან მოგესალმებათ თქვენ და ღმერთმა მოიხსენიოს ისინი ყველა განურჩევნად ეროვნების მართლმადიდებლების იყო. შემთხვევითი არ არის აფხაზეთის დაცემა ჯვართამაღლებას და ივანე ოქროპირის გარდაცვალების დღეს, თუ ივანე ოქროპირის საფლავი აფხაზეთში კომანში თქვენ იცით, იქ სადაც დახვრიტეს ძალიან დიდი ქართველი ოზღვარი მღვდელი მამა ანდრია ურაშვილი და ასევე იურიანოვა გიორგი
და ასევე დახვით ეს დიდი ქართველი ადამიანი ჟიული დავით იგივე შარტავა და ძალიან ბევრი ქართველები. რა თქმა უნდა ეს შემთხვევითი არ არის და როდესაც ელზე ასეთი კატასტროფა და ასეთი ტკივილი მოდის ფაქტიურად გენოციდი ეთნიკური წვენა და გამოყენეს ჩვენი ქართველების უყურნა ფაქტიურად. რა თქმა უნდა ეს ღვთისრისხვა ერზე და როდესაც ჩვენ გვინდა რომ შევაფასოთ და განკურნება მოხდეს ამ წყურის და მოხდეს დაბრუნება აფხაზეთის პირველ რიგში ის ცოდვები უნდა გამოვისყიდოთ რომლის გამო ჩვენ ესე დავისაჯეთ ქართველები რომ ესეთი საშინელი ტრაგედია მოხდა. ალბათ მსგავსი იშვიათია ხო საქართველოს ისტორიაშიდაც ძალიან იშვიათია თითქმის არ არის ესეთი ფაქტი რომ მთელი ტერიტორია დაცალიერებული ქართველებისგან და იქ საშინელი ხოსვაჟლე დაამტკიცა. ძალიან იშვიათია ესეთი ფაქტი. აი რაც მოხდა ახლა აფხაზეთში რაც მე საბჭოებში მოხდა. აქ ძალიან ღრმა ჩაგვერება უნდა და საერთოდ ადამიანი როდესაც ავად გახდება ან რაღაცა განსაცდელი შეხვდება პირველ ყოვლისა მან უნდა ჩაფიქრდეს რა ცოდვები იქნა ჩადენილი რომ ღმერთმენს დაუშვა. საქართველოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ძილხვედრია იცით. საქართველოს კვართი უფლისა ჯერილია თესვიტებისა ხალენი დაიფლა საქართველოში. მე კვართი უფლისა მე ღვთისმშობლის ძილხვედრად გამოცხადა იმ პერიოდში. შემდეგ ღვთისმშობელმა წმინდანინო გამოაგზავნა მე აცამე ჯერანდრია პირველ წოდებული თავისი ხატით და მოციქულები მე წმინდანინო ჯვრითხელში მე 13 ასულელი მამა მე თავისი ნაცვლები ბაგრატიონები გამოაგზავნა დავით წინასწარმეტყველის შთამომავლები და მეფედ გახადა საქართველოში. ანუ ეს არის ღვთისმშობლის მამული საკუთრებაა საქართველოს ღვთისმშობლის და მისი ნების გარეშე რა თქმა უნდა როგორც უფალი ბრძანებს ჩემი ნების გარეშე თვის ღერი არ ჩამოვარდება თქვენი თავიდანოდან. როცა ასეთი კატასტროფა ხდება ქვეყანაში ესეთი ლაპარაკი რომ აი საშინელება ნახე როგორ ვიმოხდეს როგორ ვიმდრეს ყველაზე დიდი მტერი ჩვენი თავის ჩვენ ამართ. ყველაზე დიდი მტერი ქართველი კაცის არის ქართველი კაცი ჩვენი თავის ჩვენი ცოდვების გამოა ეს. და თქმა იმის ახლა ღვთისმშობლის ნების გარეშე და უფლის ნების გარეშე იქ ვიღაც გამოვიდა და შემოვიდა და ჩვენ ესეთი რამე საშინელება დაგმართა ეს არის ათეიზმი. როცა უფალი ამბობს რომ თქვენი თმის ღერია ჩამოვარდება თქვენი თავიდან და ყოველი თქვენი ასე ვთქვათ მდგომარეობა ჩემგან აღრაცხულია. ამიტომ უნდა ჩვენ დავფიქრდეთ რა დავაშავეთ ისეთი რა ჩავიდინეთ ისეთი რომ ჩვენ ესეთი განსასწრებელი მოგვეცია. ისტორიაში უამრავია ჩვენი დანაშაული. ახლა ზოგჯერ ამბობენ აი რუსეთმა დაგვიპყრო ასე გამიგეთა ისე. ჩვენ რა დააშავე ისეთი რომ მოვიდა უცხო ქვეყანა და შენ ესე დაგიწყო. ხო? ამ თქვათ ჟამთა ამწერელი ეს არის ძალიან წინვალე ისტორიკოსი მსოფლიო მასშტაბით თქვენ იცით. ის ყოველთვის ბიბლიის პოზიციიდან განიხილავდა. ის ამბობდა რომ ჩალალედინი მონღოლები და ეს ყველაფერი არის ჩვენი ცოდვების ბრალ. ჩვენი ცოდვების ბრალ. ქართველების დანაშაულის მეტი რა გვაქვს? დანაშაულის. წარმოიდგინეთ ახლა მთელი სამხრეთ საქართველო, მათ შორის მთლიანი აჭარა, მესხეთი, ჯავახეთი, აი ჩამოთვალოთ ახლა, წარმოიდგინეთ. ნინოსმინდა ჯავახეთში, ახალქალაქი, მერე ასპინძა, ახალციხე, ისა რა ქვია, ადიგენი, მერე გადმოვდაკეთ ხულო, შუახევი, ქედა, ბათუმი, ხელვაჩაური, ქობულეთი, მერე აღევით ზევით შავიზღვისპირეთი, სოხუმი, გაგრა, მთლიანი შავიზღვისპირეთი, ფოთი, მთლიანად იყო თურქებისგან ოკუპირებული. მთლიანად და ეს 1 და 2 წელი კი არა, საუკუნეზე მეტი მოგეხსენებათ თქვენ. აი რატო დაუშვეს უფალმა დედა ღვთისმშობელმა? რატო? და ქართველი თავადები და ქართველი ხალხი თვითონ ყიდა თავიანთ ყმებს, იტაცებდა, იპარავდა და ყიდა თურქებზე. და სტამბოლში, ბათუმში, ფოთში და ახალციხეში იყიდებოდა ქართველი ტყვეები და იგზავნებოდა სტამბოლში და მერე მაშინ მამლუქთა არმია და რავიც აღარ იყვნენ ეს გაყიდული ქართველები. ამაზე მეტი რა უნდა დააშავა, ერთი ფაქტია ესეთი. ფოთის ფაშასთან ერთ-ერთმა ქართველმა თავადმა წაიკითხეთ ახლა იმერეთის ისტორია, დასავლეთ საქართველოს ისტორია.
არ დავასახელებ შეგნებულად გვას, იმიტომ რომ იმის შთამომავლობა ეხლა ჩვეულებრივად არის საქართველოში. ერთ-ერთმა ქართველმა თავადმა 20 ტყვე წააგო ფოთის ფაშასთან ნარჩში. და უნდა ჩაებარებინა გარკვეული დროის შემდეგ. ეხლა ვერ მოახერხა ამან ამ ტყვეების მოპარვა. და მოიფიქრეს ესეთი რამე, თავის კარის ეკლესიაში დაუძახა თავისი სათავაზო სამდელოებას და უთხრა ჩემი სულისთვის წირეთო. მიავდა იმას ძაღლი თავის სულში და საფლავში. დაიბარა ესე, აწირია. დაამთავრა წირვა ამ სამდელოებამ. 20 მდელი შეკრა და მორკილები ჩაიყვანა და ფოთში ასე ვთქვათ, გადაცა ფაშას. აი ესეთი უკუღმართები, ესე იგი, ვიყავით ჩვენ და ვართ კიდეც ახლა პირველ რიგში მე რა თქმა უნდა. აგერ შეხედე როგორ ლანძღავ ვაგინებ ერთმანეთს და აღარ ვიცით რა გავაკეთო. ხო? ესე იგი ოღონდ ხელისუფლება მივიღო და იმასაც კი არ ვერიდებით, რომ თურქეთი და ქართველები ერთი ხალხი ყოფილან. თურქებმა რომელმაც 100,000-ობით ქართველი ამოწყვიტა და ცოცხლად გული ამოგლიჩა და შამფურზე აგებდნენ და გამგნან კანას პირში ასხავდნენ და რა გააკეთეს კაცი. და სხვა კიდე სხვაებიც რამდენიც გინდა ჩვენ ყველა. და აი ესეთ ცოდვებს ჩავდიოდით ქართველები და მიტო დაგვემართა ის რაც ჩვენ ჭირს ქართველებს საერთოდ და მიტო მოხდა ის აფხაზეთში და მიტო სამოჩალოში. ჩვენ მტერს გარეთ ვეძებთ. ყველაზე დიდი მტერი თქვენი თავის ჩვენმა. ქრისტიან სხვა მტერი არ აყავს, გარდა თავის. აი ესა გვახსოვდეს. ეს ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ ყველაფერი გამოსწორდეს, ყველაფერი დადგეს თავის ნორმაზე, ჩვენ ვართ ღვთისმშობლის შვილები, როგორც მინდა მეამბობენ. ყოველი მართლმადიდებელი კურთხეულია და ყოველი ქართველი ივერიელი სამგზის კურთხეულიაო. იმიტომ რომ ისინი ღვთისმშობლის შვილები არიანო და თუ ჩვენ გვინდა გამოვსწორდეთ ფეხზე დავკეთ, აღდგეს ივერიის მთლიანობა, ჩვენ უნდა შევინანოთ ჩვენი ცოდვები, ჩვენი წინაპრების ცოდვები, ჩვენ თავს დავუკვირდეთ ქართველ ხალხს და საქართველოს მხოლოდ მისი შვილების სულმოკლეობა უშოვებდა. სულმოკლეობა. ჩვენი ცოდვები, ჩვენივე თავის ცოდვები და შემდეგ განსასწრელი მოდიოდა მოიხსენება. ამიტომ როცა ვამბობთ ეხლა რომ აფხაზეთი დაეცა, ნახე დავკარგეთ ის ვიღაც და ვაბრალეთ ვიღაცებს, შენ თავში დაფიქრდი, შენ რა დააშავე, რა გააკეთე ცუდი, რა არ გააკეთე ის რაც იყო საჭირო, როგორ განუდექი ღმერთს და როგორ განუდექი სარწმუნოებას და მე მივხვდები რატომ მოგივიდეს და მე უნდა გამოვასწორო ის და ყველაფერი გამოსწორდება. იყო ესეთი ძალიან დიდი წმინდანი არის ისააკასო. უდიდესი წმინდანია თქვენ იცით, ხო? დიდი ღირსი და ღმერთშემოსილი მამა. და ის ახალგაზრდობაში წყემსი იყო. ცხრებს წყემსა. და დააბრალა ცხრების პატრონმა ცხრების მოპარვა. ხოდა ჩასვეს ციხეში. ჩვენს კაცი ამბობს, არაფერი არ მომპარავს და საერთოდ არაფერი არ დამიშავებია და რა არის ეს უკაცო და იქ ციხეში რო იყო დილეგში ასე ვთქვათ, იქაც იყვნენ ახლა ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ჩვენ არაფერი დამიშავებია კაცო, რა არის ესო, რატო ვზივართ აქო? ხოდა ამან დრტვინვა დაიწყო, კი, მაგრამ ერთო არ მომიპარია ეს ხმები და რატო ვზივარ აქო და ესე დრტვინვაში რომ ღამო გამოეცხადა ანგელოზს და უთხრა, ისააკო უთხრა. ესე რომ დრტვინაო, აბა გაიხსენე შენი წარსულიო, რამდენი ცოდვები გაქვს ჩადენიო, იმ ცოდვებისთვის ისჯები ზუსტად უთხრა. და გაეღვიძა ამას და გაიხსენა თავის წარსული, უთხრეს ისმრები პატიმრებსაც, იმათვას გაიხსენეს თავის წარსული და თქვენს აი ნამდვილად ღირსევად დაჭერეს. ნამდვილად ღირსევად tilekში ვართ. აი ამიტომ მანამდე რა თქმა უნდა მე ის გამოუშვეს რომ შეინანა და დღეს უდიდესი წმინდანია თქვენ იცით ადრეული შუა საუკუნეების. ამიტომ ჩვენ უნდა შევინანოთ, მოვიდეთ უფალთან. უფალი მხოლოდ მონანულებს იწყნარებს, თქვენ იცით, არა მოვედ წოდებად მართალთან, არამედ ცოდვილთა სინანულად ვამბობს უფალი. აი ეს უნდა შევინანოთ ჩვენ და არა ისე რომ ახალ ძველ ცოდვებს ახალი დავამატოთ კიდევ უარესი მოხდება. კიდევ უარესი. ამიტომ უნდა შევინანოთ ჩვენი ცოდვები და ერთი რამე უნდა გვახსოვდეს, რომ ხორციელ ცოდვაზე მეტი ცოდვა არის სწავლის დამახინჯება,
სარწმუნოების დამახინჯება. ხორციელ ცოდვაზე დიდი ცოდვა არის ცოდვა დაშვებული ქრისტეს სწავლებაში, როცა შენ მას არ ღვევ. ეს უფრო მეტი ცოდვაა. ამას ქვია გმობა სული საწმიდისა. ამიტომ აი პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიყოთ უფლისერგული, მისი ერთხელ გამოცემული სარწმუნოების და უნდა მოვერიდოთ ასევე ძალიან ხორციელ ცოდვებს და ჩვენი წარსული უნდა გავაანალიზოთ და უნდა შევინანოთ. აი რა ხდება ახლა საქართველოს ლანძღავენ სულ. ეს არჩევნები გახდა რაღაც საშინელება, მონსტრი. კერპი ჩამოყალიბდა არჩევნების. ადამიანები ერთ წელიწადს სულ არჩევნებზე ფიქრობენ, დამთავრდება ეს არჩევნები და იწყებენ მეორე არჩევნებზე ფიქრს. კაცი შვილს არ აინტერესებს საქმის კეთება, რაღაც ისე ექსტაზია ამ არჩევნების და ეს რა თქმა უნდა არ არის კარგი. და რა არის არჩევნები ახლა? ერთმანეთის ლანძღვა, ჭორიკანობა, განკითხვები და ცოდვაზე დამატება. ამიტომ ჩვენ უნდა შევიკავოთ თავი ერთმანეთის ლანძღვაგინების. პატრიარქი ხშირად ამბობს, ჩვენ უნდა ვიყოთ ერთმანეთის თანამშრომლები, როგორც ამბობს უწმინდესი. ჩვენ უნდა ერთმანეთის ცოდვები კი არ უნდა მიუთითოთ და ერთმანეთი კი არ უნდა გავლანძღოთ. არამედ ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ იმაზე, რა გავაკეთოთ უკეთესი საქართველოსთვის. ანუ ამას ქვია თანამშრომლობა. დღეს ოღონდ ხელისუფლება მიიღო ერთმანეთის ლანძღვაგინების მეტი არაფერი არ არის სამწუხაროდ. სუისი დამცირება, საკუთარი თავის განდიდება. ამას ქვია ფარისევლობა. თქვენ იცით ახალებაში ხო შევიდა ფარისეველი და მეზვერე ფარისეველი დიდგურზია და იძახის მერა კარგი ვარ და იმ მეზვერეზე მიუთითებს ძალიან ცუდია ისო და ის მეზვერე რომელიც იძახოდა ღმერთო მილხინე მეცოლის სავას გავიდა გამართლებული ტაძრიდან და ის საწყალი ცოდვით დამზინებული თავისთავი გაეღვება. აი ეს არის, ამიტომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს ყოველთვის, რომ ადამიანი ჭობს და ღმერთი განაგებს. შენ არაკაცაზე და გზამისიო. შენ რაც არ უნდა მოიდომო, რაც არ უნდა აკეთო, თუ ღმერთს არ უნდა ისაქმე არ მოხდება, რაც ღმერთს არ ასწავდეს, არასაქმე არ იქნების. ხო, წაიკითხავთ აბა, ცოტა მოსწავლები ხო. ამიტომ ღმერთს უნდა სათნოებოთ. თუ ჩვენ გვინდა საქართველო იყოს ერთიანი, მთლიანი, ბედნიერი, უნდა ღმერთს სათნოებოთ, ჩვენი ცოდვები უნდა გამოისყიდოთ. და ცოდვა აღარ დავამატოთ. მოგესალმებათ. ამიტომ აი ხალხს განსასწრებელი წინაშე ვარ დგას. რომის პაპი იძახის ჩამოვდივარო მისიონერული მიზნით საქართველოში. რა მისიონერული მიზნით უნდა ჩამოვიდეს რომის პაპი საქართველოში? ეს უბრალოდ სასაცილოა, მართლა სატირანი რო არ იყოს. რომში გაგონილიც არ ქონდათ ქრისტიანობა, რომ როცა საქართველოში ანდრია მოციქული თავის ხელით აშენებდა აქ ტაძარს კონკრეტულად დიდაჭარაში. როცა საქართველოში სამ მოციქული იყო შემოსული. ანდრია პირველი წოდებული სულმოკანონი და მატათა პირველი საუკუნის 38 წელს გაგონილიც არ ქონდათ რომში ქრისტიანობა. რა უნდა ასწავლოს ეხლა რომის პაპმა საქართველოს? როცა საქართველოში დევნა ფაქტიურად არასოდეს არ ყოფილა. ერთეული შემთხვევები თუ მშობელი რაღაც შვილს იმას გინან რაღაც ისე ერთეული შემთხვევა არ ყოფილა ქრისტიანობის დევნა ფაქტიურად საქართველოში. რა უნდა ასწავლოს რომის პაპმა ქართველ ხალხს? როგორ უნდა შეუნთონ ცეცხლი ადამიანებს და გააკრან ჯვარზე და მე ქვევიდან ცეცხლი შეუნთონ და როგორ დაწვა? ან ასე აკეთებდნენ თვითონ ეგენი. საუკუნეების განმავლობაში, მას შემდეგ რაც მართლმადიდებლობას განუდგენ, 100,000-ობით ადამიანი ცეცხლზე დაწვეს, ძელზე გაგუბრა. ეს უნდა გვასწავლოს, ეს არის მისი მისიონერება. რა უნდა ასწავლოს რომის პაპმა საქართველოს? რა, რომ საკონცენტრაციო ბანაკები როგორ შეიქმნას მართლმადიდებლობის და მილიონობით მართლმადიდებლები როგორ ამოხოცონ შიგნით? რაც გააკეთეს სერბიაში და ხორვატიაში? ესა? რა უნდა ასწავლოს რომის პაპმა ქართველებს? სრულ პაპმა, რა თქმა უნდა. პაპები იყვნენ, სანამ ისინი გაუნგებოდნენ ეკლესიას, უდიდესი წმინდა მამები ყავდათ რომაელებს. რა უნდა ასწავლოს ამ განდგომილმა, ღვთისგან განდგომილმა ადამიანმა ქართველებს? რომ ესე იგი ქართველებმა როგორ საწამებელი იარაღები ნაირ-ნაირი რო ქონდათ აღწერილია მაგაზინებში, როგორ უნდა ჩაასხან გამდარი კალა პირში ადამიანს, როგორ უნდა 4-ხად ამოიღონ ადამიანი და გაგლიჯონ შუაზე, რომლებსაც 100,000-ობით უკეთებდნენ ადამიანებს, ეს უნდა ასწავლოს? რა უნდა ასწავლოს რომის პაპმა ქართველ ხალხს,
როგორ უნდა ინდულგენციები დაარიგონ? ანუ ჩოთკი შემოიტანო საანგარიშო და უთხრან, შენ თუ მინდა ცოლი მოკლა, გადაიხადი ამდენი მოკალი. შენ თუ მინდა სიდედრი მოკლა, გადაიხადი ამდენი მოკალი, შენ თუ მინდა ხალხი დახოცო, შეგიფასებენ უცებ, დათვლიან, გამოთვლიან, გადაიხადებენ ამდენი წინ ამდენი ხოცეო. ეს უნდა ასწავლოს და ეს ინდულგენციების კანონი, რომლებიც მათთან დღესაც მოქმედებს, არავის არ გაუქმებია. რა საშინელი დაცინვაა კაცო, ქართულ ხალხზე და კრეხელობა უდიდესი. და ჩვენ კიდე ცოდვას ვამატებთ. ცოდვას ვამატებთ ჩვენ. იონე ღვთისმეტყველი ამბობს, გამარჯვებაც არ უთხრაო და სახშიდაც არ შემოუშვაო. არა მარტო სახში არ შემოუშვაო, გამარჯვებაც არ უთხრაო, ვისაც შენთან უცხო მოზღლების მოტანა უნდა. რა უნდა ასწავლოს რომის პაპა? ქართულ ხალხს უცხო პლანეტელებთან, ანუ ეშვაკებთან როგორ იმეგობრო? დაცემულ წყეულ ეშვაკებთან? რა უნდა ასწავლოს რომის პაპა ქართველებს როგორ შეიძლება თვითონ ამბობს? ადამი და ევა არ არსებობდა ყველა მაიმუნებისგან წარმოშობილიო? დარვინიზმია სწორიო? ეს უნდა ასწავლოს? რა უნდა ასწავლოს რომის პაპა ქართულ ხალხს? სულ არ არის სარწმუნოება საჭიროა, ათეისტები ჩვენებად შეგიძლიათ ცხონდეთ. ეს უხმართობა? ამიტომ მოდი ცოდვას მუშაობათე, რომ უარესი არ მოგვივიდეს. უფალმა რა უთხრა იმ ადამიანს, რომელიც თითქმის 40 წლამდე 38 წელი იყო პარალიზებული და ელოდა განკურნებას იქ წყაროსთან, სილვამის წყალთან. ბითესდა რო ქვია, რომ შიგნი ვინც პირველად ჩავიდოდა ანგელოზიურ წყალს აამრევდა, იკურნებოდა. რა უთხრა ნახე, როცა განკურნა, მერე იყო და უთხრა, განკურნებულს უკვე აი ნუ არ ასწოდაო შენო, რომ უარესი არ დაგემართოს. აი ესე, ამიტომ ქართველი ხალხი ეკლესიაში მოდის, თანდან ეკლესიური ხდება, თანდან უკვე ყველაზე დიდი ავტორიტეტი პატრიარქს აქვს, ეკლესიას აქვს. ესე არ გამოვიდეს კაცო, დაბანილიო, ისა რა ქვია, გასუფთებულიო, მერე ისევე ტანახში გორიალობს. ამიტომ აი ღმერთმა დაგლოცოთ. ჯვრის ზალა შეგვეციოს ჩვენ. ჯვრის ზალამ საქართველოს გააწყენოს, გააძლიეროს, განადიდოს, მოიყვანოს დედა ეკლესიაში. ცხოველს ყოფილი ჯვრის ზალა. ერთხელ გადმოცემული რაც გვაქვს ჩვენ სარწმუნოება, რაც მოციქულებმა მოგვიტანეს, რომლისთვისაც როგორც დავით აღმაშენებელი და ლუის ურბნისის ამბობს, არასოდეს გვიღალატია, აი იმ ერთხელ გადმოცემული სარწმუნოების ერთგული უნდა ვიყოთ, როგორც ჩვენი პატრიარქი ამბობს, და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მცირედითაც კი კომპრომისი არ უნდა დაუშვათ და უნდა ვიყოთ იმ სარწმუნოების ერთგული და იმ სარწმუნოების შვილები. თუ გვინდა ჩვენ გადავრჩეთ, ღმერთმა დაგლოცოთ შვილებო, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ, ჯვრის ზალა შეგეწიოთ თვითეულ თქვენგანაც, თქვენთაგანს და ჯვრის ზალა შეეწიოს სრულიად საქართველოს. დაგლოცოთ, გაგახაროთ და ფარავდეთ ჩვენ მამულს, ჩვენ მამას და ძირფას სამშობლოს, პატიოსანი და ცხოველმსოფელი ჯვარი და დედაღვთისმშობლის როცა. ამინ.